მეათე ადგილი, რა თქმა უნდა, სუპერფინალური სერია და მანუს მანევრები. საოცარი გადაცემა, აბრაკადაბრა, ჯინობილის ნობელის პრემია ეკუთვნის ასეთი არასტანდარტული თამაშისთვის. მეცხრე ადგილი იგივე მატჩი, სახლებში დარჩით. პიტროკის ბითი, მაიამი ჰიტი. From then till now, what goes up must come down. What goes down comes back around again. Did it all began, began, began. მერვე პოზიცია, ისევ მაიამი და კვლავ დუეინ ვეიდი, ოპა. სად წავედი, შევედი, რემედი. დანკანის კანისფერი შეიცვალა, მისი გაკვირვებული თვალები კიდევ უფრო გაფართოვდა. მეშვიდე ადგილი, ამჯერად ბოლო წამები მეორე მეოთხედის და გარი ნილი, იგი 10 მილიდანაც აგდებს სამიანებს, ჩილი ვილი, მოკალით ბილი, დაიშალეთ. მეექვსე ადგილი, აქაც სან ანტონიოს სწრაფი შეტევა, კვლავ გარი ნილის ულამაზესი პასი და კავაი, დავაი, დაიშალეთ ლეონარდი, ლეოპარდი. მეხუთე პოზიცია, ისევ სან ანტონიო და სად არის ბურთი? ტონი პარკერი, მოწმინდეთ პარკეტი, უსწრაფესი მოძრაობა, ნორის კოული, სახლშიც მოული, შენ თავს, MC ჰამერი არის ლამერი. მეოთხე ადგილი, ორთა ბრძოლა, აი ორთა ბრძოლა სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და ლებრონ ჯეიმსი, აი ტახტი უნდა დაუდგა, რეი ალენი, მესამე პოზიცია და აქ არის დენი მენინგიც დაგმართებთ გრინი, რომელიც უბრალოდ სამქვილ ნიმს არ აცილებს. ესეთი რაღაც მე არ მინახავს, ავტომატივით ისვრის. სასწაული არის, წარმოუდგენელია მართლა. მეორე ადგილი და მოემზადეთ ტიაგო, მოდი აქ, სად მიდიხარ? ლებრონ ჯეიმს, და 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 დადექი, აღარ ახტე. ჰაჰა. და პირველი ადგილი აქ არის პარკერი, რომელიც პარკეტს აწმინდინებს აბსოლუტურად ყველას და აქ თავადაც მოწმინდა პარკეტი, თუმცა შედეგიანად ნახეთ. Bonjour, cherchez la femme. Merci. უბრალოდ ფრანგულად მარტო ეს სიტყვები ვიცი..